კაკაბას ისტორია მინდა ერთი გაგიზიაროთ. ესე იგი, ჩემი მეგობარი ირაკლი კაკაბაძე. კაკაბა და თავისი და და ეს ოჯახი მოკლედ გერმანიაში იყვნენ წასულები რა, ერთი წელი ირაკლი იქ ისწავლა რა და ოჯახით იქ იყვნენ. ბახტრიონზე კაკაბას მეზობელი არის ერთი კაცი, რომელსაც გერმანიიდან ჩამოყავს მანქანები. ეს ბიზნესი აქვს რა. დაიწყო ერთი მანქანით, მე ეხა ისე განვითარე ეს ბიზნესი, რომ ეხლა რაღაც კონტეინერით ჩამოყავს მანქანები და ყიდის. ჩამოდიან ესენი რა. კაკაბას ოჯახი და ეს ტიპი ხვდება სადარბაზოში და ეკითხება: ბიჭო, გერმანიაში თუ იყავითო, მანქანა რატო არ ჩამოიყვანეთო რა? ანუ აი როგორ შეიძლება ადამიანი წავიდეს გერმანიაში და იქიდან დაბრუნდეს ისე, რომ მანქანა არ ჩამოიყვანოს, ხო? მიშა ბიზია ცდილობს, რომ მისთვის გასაგებენაზე აუხსნას რა, რომ ეუნება, რომ იცი რა, აი ბავშვების განათლება იქ ცხოვრება და რაღაცა, ფული აღარ დაგვრჩაო რა, თორე ვინოხერი კაცო როგორ ფული აღარ დაგვრჩა და ამიტომ არ ჩამოვიყვანეთ და ამ ტიპის რეფლექსიონი არის შემდეგი, რომ აუ რას ნიშნავს, რომ მაინც ჭკვიანი კაცი პროფესორიო, ბავშვები წაიყვანაო, ენა ასწავლაო, ესენი გაითქვიფებიან და მერე წავლენ და უკეთეს მანქანებს ჩამოვიყვანო. ანუ ის იქ არის რა. ეს ხო განსხვავებული ენებია. ჩვენ კი ყველა ქართულად ლაპარაკობთ, მაგრამ იდეაში ხო ესეა, რომ ჩვენ ენაზე ვლაპარაკობთ და თანამშრომელი თავის ენაზე ლაპარაკობს. ან თუნდაც უფრო ჩვენ ენაზე ვლაპარაკობთ და უფროსი თავის ენაზე ლაპარაკობს და ერთმანეთს ვერ უგებთ რა. ნებისმიერ კომუნიკაციას ამ თვალით რო შეხედოთ, აი რა შემიძლია მე ვთქვა მეორე ადამიანის ენაზე?